ისულ მარტოა მოხუციდან ძიმე ავადმყოფი არავინ არ ყავს გვერდით მხოლოდ საშინელი ეპილეფსია უამრავი ასაკობრივი ავადმყოფობა გრევა და ნამდვილი საშინელება ნანა ცუცხირიძე თითქმის არ გადის სახლიდან გაჭირვებით მოძრაობს ისიც მხოლოდ ჯოხით თითოეული ნაბიჯი საშინელ ტკივილს იწვევს მაგრამ ყველაზე მეტად იმის ეშინია რომ ეპილეფსიის მურიგი შეტევა დაემართება ამ ვერაგი დაავადებით ბავშვობიდან იტანჯება ნანა მარტოხელა არც ქმარიყავს არჩვილები წის დროისგან ნახევრად დანგრეულ მშობლების სახლში ცხოვრობს კედლებში უზარმაზარი ნაპრალებია და ყველა ხვრელიდან ქარი უბერავს ჩამსხროულ ფანჯრებზე თხელი ცელოფანია აკრული საიდანაც ყოველი წვიმის დროს სახლში წყალი შემოდის ამაღ ქართველს ბებია ნანას არასდროს არავისთვის არაფერი უთხოვია და როგორც შეეძლო ისე ეხმარებოდა სხვებს ხომ არ დავუშვებთ რომ უპატრონო ძაღლივით მოკვდეს ხომ არ დავივიწყებთ რომ არსებობს ადამიანი რომელზე ზრუნვაც თვითონ უფალმა გვთხოვა გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.